გამარჯობა მეგობრებო, მე გიორგი ვარ თევზაძე. მეგობრებო, ხალხი ელოდებოდა Audi-ს ვიდეოსაც, ჩვენი მანქანა, ახალი მანქანა ნახეს TikTok-ზე, TikTok-ის ვიდეოებში, ელოდებოდნენ YouTube-ზე ამ მანქანის განხილვას და ჩვენი 316. ის მანქანა სხვა რამისთვის არის რა. აი ის მანქანა სხვა რამისთვისაა, სხვა რამისთვისაა. ლუკი, კადრი ანახე რა აქ, რისთვის არის. ეს მანქანა კიდე გადასაადგილებლადაა. ზაფხული მოდის, კონდიციონერი სჭირდება, ცივა და ფეჩი ჭირდება, სიდენების გათბობაც აქვს ამ მანქანას. კიდე ბევრი რაღაცა აქვს რა. ამ მანქანასაც ახლა რა თქმა უნდა ხელი შესავლები აქვს, გახუნებულებია. ჭერი რაღაცაები, ძველი მანქანა არის. სიდენიები. კიდე ვილაპარაკოთ სიდენიები. განვიხილოთ ჩვენი მანქანის ინტერიერი რა. ჩაჯდომა არ რა ჩემ აი რა ჩაჯდომა. სულ აქ არ ვსულ. მანქანას აქვს თეთრი სალონი რა, რამაც მე ეს მანქანა წვლილი მიიღო, რომ აი ეს მანქანა მე მეყიდა რა. What? აბილკები თეთრია, საჭე M-ის უყენია, მაგრამ ესე 39-ის M-ის საჭე არის. M-ის ტოპები გვაქვს. ეს M-ის შიტო კი არ გეგონოთ რა, ეს პროსტა დიფუზორი არის M-ის. ბაგაჟნიკში გვიდევს სტაილ ხუთები და ნასოსი. ეს არის ჩვენი მანქანა რა. ეს მანქანა ჩვენ გვყავს სასიარულოდ, სამოძრაო და კადრებშიც ლამაზი არის. რათან ერწყმებოდა E34 და E36. ჩვენ რაღაც ფინანსური კრიზისი გვქონდა, შეიძლება კლუბებში შეგვხვედროდათ, რომ ორივე მანქანას, სამივე მანქანას ვყიდიდით, იმიტომ რომ ძალიან მაგარი სოროკი დაიდო და იმის ყიდვა გვინდოდა, მაგრამ მერე გადავიფიქრეთ, რომ არ გვინდა ეს სოროკი. მოკლედ, E36 გვყავს, E34 გვყავს და ეს ნახევრად ჩვენი მანქანაა რა, ნახევრად, იმიტომ რომ ეს მანქანა შეიძლება შენი გახდეს. წესები იცით როგორ თამაშდება, უბრალოდ გვჭირდება 10,000 გამომწერი ჩვენ, რომ ეს მანქანა თქვენი გახდეს. მაგარი მანქანა, აი დღეს დავჯექი, რავი, ის ბოლო ვიდეო როცა იყო, მივიყვანე და გავაჩერე რა. დღეს დავქოქეთ მანქანა, დაიქოქა თავისუფლად. თავისუფლად იყო ეგ შეჩერება. Audi 80. მინდა რომ მალე გახდეს თქვენი რა. ჯერ ერთი იმიტომ მინდა რომ გაბედნიერდები, მეორე იმიტომ მინდა რომ გამომწერები მომემატება და მესამე ყველაზე მთავარი მიზეზი. მეზობლებს უკვე აღარ შეუძლიათ ჩემი ამდენი მანქანა უბანში რა. ეს მანქანა ჯერ კიდე არ იციან რომ ჩემი არის რა. იმიტომ რომ ეს მანქანა რო გაიგონ რომ ჩემი არის, გამასახლებენ რა, კიდე ორი მანქანა მიდგას სახლთან სამსახურის და რავი, ჩემი ძმა. ეს არის ჩვენი გარაჟი რა. გარაჟი არა გვაქვს, პროსტო გარაჟს ვიძახი, ლამაზი სიტყვაა. და ჩვენ გვყავს კიდე გიგა. ჩვენი დრონი. მოკლედ, აქ გვიდევს ჩვენ ერთი და რვა მონოს პრისკი, ერთ წელის პრისკი აქვს ამას. უჭირს დაქოქვა. ალბათ ეს თქვენ გაგიკვირდებათ, მაგრამ ეს მანქანა აზოტზე არის და ამის გარეშე არ იქოქება მოკლედ. აქ რკინის ფირფიტა ქონდა და ეს რკინის ფირფიტა ჩვენ გადავაკეტეთ, იმიტომ რომ მეგონა რომ აღარასდროს დამჭირდებოდა, მაგრამ მე ბენზინმა ისე აიწია დაჭირდა. დისკებიც შევიძინეთ ჩვენ, რომ დისკები სტაილ 32-ები, ტროიკის ოფსეტები, 7.5 ჯეები, ეტ 35-ები. კაი დისკები ყოფილიყო, 14-იანი რაღაცა რკინის დისკები ეყენა. სარკე არ გვაქვს. ეს მანქანა იყო. იყო და შეიძლება გახდეს შენი. ეს მანქანა იყო და იქნება სამუდამოდ, ვისაც არ მოგწონთ. ეს მანქანა სადაც იქნება, იქ ვიქნებით ჩვენ. იმის ფული არა გვაქვს რომ გავაფორმოთ. გასაფორმებელი გვაქვს. კიდე კაი მინდობილობა შენ. კიდე კაი მინდობილობა სამუდამო გავაკეთეთ. სიკვდილამდე და არც დამარადის. ეს მანქანა არის ნერჟავეიკა. წინა ვიდეოშიც ვილაპარაკეთ. ლაბავოი, ეს არაფერი არ არის, მეგობრებო, გაირეცხება. ბოზიშვილი ვიყო, ლაბავოია გატეხილი. ეს მანქანა გვინდა რომ თქვენი გახდეს, სანამ ჩვენი არის, რასაც გვინდა იმას ვუზავთ. თუ ჩვენ გვიღებთ გათამაშებაში მონაწილეობას და იქ მოვიგებთ, ესეთი რაღაცეები აღარ იქნება. კარები რო ღიაა. მე ხო სპაიდერმენი ვიყავ წინა ცხოვრებაში. პროსტა გავსუქდი ცოტა. ფისო, მოდი შენ ადგილას ვზივარ. თანაზე ჩვენ ჩავატარეთ ტესტი, ალბათ გახსოვთ რომელიღაცა წელი იყო, არ მახსოვს Volvo ჩააგდეს წყალში რა და ამოიღეს ისევ ისეთი როგორიც იყო. და ანუ ჩვენ წყალში ეხლა თბილისის ზღვას ჩვენ ვერ დავაბინძურებდით ამის გამო, მაგრამ ჩვენ გავაკეთეთ ესეთი რაღაც. თბილისის ზღვა მოვიტანეთ მანქანაში რა და მანქანაში ჩავასხით დიდი გუბე, რომ გაგვეგო ეს მანქანა მართლაც უჟანგავი იყო თუ არა რა. უბრალოდ კადრები ცუდი არის, რომ არ გვაქვს რამხელა გუბე იდგა მანქანაში და მანქანამ ეს რა ქნა იცით? კი არ გაიწვო ან შეიწო ან რაღაც, არც გარეთ გამოსულა. ამ მანქანას აქ უკუგება. ამ მანქანამ. გააკეთა უკუგება და ამ მანქანამ, ანუ ისეთი ადამიანი მანქანა არის ეს, რომ ანუ ამ მანქანაში რა წყალიც იდგა, წაიღო და ჩააბრუნა ისევ ჩვენს წყალსაცავში. ლუქი აქვს გაფუჭებული. აქედან შევხედავთ, რომ ბიჭო გორდება შუჭი. აქ ეტყობა რომ ეს ჩაწეული არის, გავხურე. ეს გაუფუჭდა მთლიანად, იმიტომ რომ ჩვენ აუდის ვიდეოში ვილაპარაკეთ, რომ ეს გაფუჭებულია და ერთი ხუთი კაცი უნდოდა, მაგრამ აი ეს ხუთმა კაცმაც ვერ ჩავწიეთ და მოგვიწია მექანიკურად, ანუ ის ხო მექანიკურია, ორმაგად მექანიკურად მოგვიწია ამის დაკეტვა და ჩაგვივარდა რა. მაგრამ არაფერი არა, დაშლა უნდა, კბილანებს უნდა აღდგენა რა. მოკლედ ეს მანქანა. მოკლედ ეს მანქანა არის ძალიან მაგარი მანქანა რა. აი უბრალოდ რო ვზივარ, გავაღე შემთხვევით შეჩემო. შემთხვევით გავაღე. ასევე გვაქვს ეს წინაზე ის განახეთ. ესეთი რაღაც არის რა. ჩვენ ეს მანქანა გვინდა რომ შენი გახდეს. უფრო მალე იქნება 10,000 გამომწერი, მით უფრო მალე რა იქნება შეჩემა? გამახსენე რა იქნება 10,000 გამომწერზე? შენი გახდება ეს მანქანა. ჩვენ თუ ფინანსებში მოჯანიანებული ვიყავით, შეიძლება ის გავათამაშოთ ამ მანქანის შემდეგ რა. წარმატებებს გისურვებთ. ლუკი, კადრი ანახე რა აქ, რისთვის არის?.